კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამო მშვიდობით, თქვენ უყურებთ ახალ პარადიგმას, მე გადაცემის წამყვანი მერაბ ჭიქაშვილი ვარ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ, მე პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი, ქალბატონი ბაია ამაშუკელი. საღამო მშვიდობით, ქალბატონო ბაია. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ. მე უბრალოდ ცემას და მაყურებელს შევახსენებ ჩვენს სოციალურ გვერდის მისამართებს, როგორც შეგიძლიათ მოგზაუროთ და გვიყუროთ მაგალითად Facebook გვერდზე, YouTube გვერდზე და რა თქმა უნდა Telegram არხზე და QR კოდის მეშვეობით მარტივად სოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან შეგიძლიათ დაანათოთ თქვენი მოწყობილობა, რითიც თვალყურს გადავდეთ და თქვენთვისაც ურებადი და რა თქმა უნდა მოსასმენი გახდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ქალბატონ ბაია, მე ბუნებრივია ჩვენ ძალიან ბევრ საკითხზე შევესწრებით რომ მოვასწროთ ვისაუბროთ, მithomეთ თქვენთან ერთად დიახ არსებულ როგორც შიგნით ჩვენს შიდა პოლიტიკაზე, ასევე პრობლემებზე, გამოწვევებზე და თუთა გამარჯვებებზეც, რასაც ქვია თქვათ აი აქ შიგნით ჯერ კიდე არ არის გველეშაპი ბოლომდე დამარცხებული, მაგრამ ნუ მაინც მსოფლიო მოდი ასე ვთქვათ ერთ-ერთი მთავარი საფრთხე ჩდება და ვხედავ ჩვენ დღეს უკვე პირდაპირ ეთერში როგორ ექცევიან სირიაში ქრისტიანებს. და თუ ჩვენ რაზეც არ უნდა ვილაპარაკოთ, ჩვენ და თქვენ არაერთხელ ხშირად გისაუბრიათ, ზოგადად ჩვენ მაინც ჩვენი ამოსავალი წერტილი არის ის ცივილიზაცია, სადაც რაზეც საერთოდ დგას, ხო ეს ქრისტიანული სამყარო, რომელზეც, რა ვიცი, საქართველოს იმ თავისი 300 წლის განმავლობაში ალბათ პირნათლად ემსახურებიან, როგორც თქვა, თავის რწმენას, ასევე კულტურას, ქვეყანას, სამშობლოს, ზნეობას, არ ვიცი, ყველაფერს, მაგრამ არ შემიძლია რომ ამით არ დავიწყო და ვიცი რომ თქვენს გაქვთ სათქმელი, ვიცი რომ თქვენს გინდათ მიმართოთ, არ ვიცი, ჩვენ ამის ანალიზი შეუძლებელია თუ არ დავიწყეთ ყველაზე მთავარად, საერთოდ რა ხდება, ხო? დღეს რას უყურებთ, რას ხედავს მithumetes ახალგაზრდობა და დღეს ახლა რას არ უნდა ჩვენ ინფორმაცია ვმალოთ და დავმალოთ, ეს ყველგან უკვე ამის პირდაპირ ეთერში მიდის პროპაგანდა ქრისტიანების და საერთოდ ადამიანების აი კაცთა კულა მიდის პირდაპირ ეთერში და ჩვენ გვინდა რომ რა თქმა უნდა ამით დავიწყოთ და მე მინდა რომ პირველი კითხვა ამით დავიწყოთ თქვენთან როგორ შეაფასებთ და არ ვიცი თქვენ როგორ ხედავთ მე არ მინდა ვთქვა რომ ისტორია მეორდება ვთქვა და ნუ კი ბატონო აქვს ისტორიას ეს და ჩვენ რაღაც გამოცდილებით უნდა ვიცხოვროთ და მე ისტორიულ მაგალითებს არ ჩამოვთვლი მაგრამ დღეს ეს ამის შეჩერება როგორ ფიქრობთ თქვენ ვის შეუძლია და რაღაცა დანარჩენი მსოფლიოს რომელიც საზოგადოებამ უნდა ამოიღოს ხმა და ვინ უნდა შეაჩეროს საერთოდ ეს ვინ უნდა დაგმოს არა პოლიტიკურ ნაწილში მხოლოდ არამედ რეალურად ხო ჩვენ თუ ცივილიზებურ სამყაროს მივეკუთვნებით და ვამბობ და ვიბძვით რომ ცივილური ერი ვართ რაციონალურად ვაზროვნებთ ვაფასებთ ნუ ეს ყველამ კარგად იცით რაც არის და მოდი დავიწყოთ ამ საშინელი ამბით რომელიც ხდება აგერ სირიაში უკვე მე რამდენი დღეა ნუ მერაბ ახლა მე ცოტა შევეცდები რომ თლათ არამეცნიერულ იმას ცოტა გადავუხვი თვალსაზრისით რომ ხა ეს ვის ჯერა ვის არ ჯერა რაღაც აი პატრიარქმა რო თქო რომ ძალიან ახლოს არის ბოლო ჟამი არ გიგონოთ რომ შეიძლება ხვალდაზე აი რაღაცა ახლა მე მაინც ახლა უფრო ეკლესიური იმითი უდგები ხოლმე ყველაფერს აი რაღაც აი მართვადი ქაოსის იმას გავს ეს ყველაფერი რომ ხელოვნურად ჯერ ეს ერთი ფაქტიურად მუსულმანებს და ქრისტიანებს შორის დაპირისპირება ხდება ხო და აი ეს ქრისტიანების ხოცვა ესეთი ხელაღებით აი გამიზნულად ნუ ამას მე არ ვიცი რა ქვია ხა გენოციდი უნდა დაერქვას ამას წესით ხო როცა ეთნიკური და რელიგიური ნიშნით ხოცავ ყველას მაგრამ აი საოცარია იმ ძალიან ისეთი ევროპის დუმილი ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ჩვენ ევროპისკენ სწრაფვა გვინდოდა ჯერ კიდე რა ქვია როდის ჩვენი მეფეების დროიდან ქრისტიანობის გამო ხო ეს გვაერთიანებდა მე-11 საუკუნეც მინდა მიწასაც გაიცნეს მანამდეც ხო აქ გორგასალი და ისო გავიხსენე ხო იქედან ბიზანტიასთან ასე შემდეგ და დღეს რაზეც ეს ევროპა დუმს ესე არ ვიცი მე ამას რა ქვია თუმცა იგივე დუმილი იყო როდესაც იმაში დონბასში და მაშინ უკრაინაში არის ალია ანგელა ქვია სადაც ბავშვები არიან იმიტომ რომ სწორედ რუსის ბავშვები იყვნენ მე ამ შემთხვევაში კონკრეტულად ის არ მაქვს მაგრამ ბავშვია როგორც ოსების ბავშვები ჩახოცეს რომ შევარდნენ 2008-ში იმაში რა ქვია ბუნკერებში და პადლებში დამალული ბავშვები ბომბებს უყრიდნენ პირდაპირ რა მნიშვნელობა აქვს ის ბავშვია
ასეთივე ის ქონდა დამოკიდებულება ევროპის ლიდერებს მახსოვს შარლი ებდოს სკანდალი რომ მოხდა მაშინ ასე ხელიხად ჩამწრებულები პოდრუჩკით გამოვიდნენ და ამ დროს იმ კარიკატურაში გაილანძა არა მხოლოდ მუჰამედი იქ იყო სულიწმინდა და ის ღირებული ჩვენთვის და ქრისტიანებისთვის რაც ფაქტიურად უნდა იყოს დასაცავი ხო ღირებულება მაგრამ აი დღევანდელი ევროპა რასაკურველი ის თამრო აღარ არის როგორც იწყვიან იმიტომ რომ ძალიან დაშორდნენ და ნუ არ მოვერიდები იმის თქმას რომ თქვა რომ აი ევროპა ყოველთვის გარყვნების ბუდე იყო დაწყებული საბერძნეთთან როცა სენატორები აბანოებში დაიწყეს ახალგაზრდა ბიჭების მიყვანა მერე რომის იმპერია უკვე ვატიკანის ისტორია რომ გადავხედოთ რომის ხო და აქედან გამომდინარე მათთვის ის ლიბერალური რაღაცა გენდერული და ეს ერთსქესიანთა LGBT სავსებით მისაღები იყო და მე ეს ევროპის დიდი ნაწილი ასე ვთქვათ კრიმინალური ამერიკაში რო გადავიდა და იქ გარკვეული ისინი შექმნეს და ფული იშოვნეს და მომაგრდნენ იქედან უკვე მე ამერიკიდან წამოვიდა ნელ-ნელა აქეთ და ის ბაიდენის ადმინისტრაცია რაც ღიად ასე მხარს უჭერდა და იმაშებოდა უკვე ეს გასაკვირი არ არის მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევანი იცით რომ რომელ მხარეს დავდგეთ იმიტომ რომ ჩვენ აი ამ გარყვნილების ხაზით რაც ერის გადაშენების პირველი ის არის საფუძველი ხო რომ ერთსქესიანთა ქორწინებით არ მრავლდება ადამიანი და ეს დევს ძირითად იმაში რომ კაცობრიობა შესამცირებელი ეს გეგმა შემუშავებულია და ეს ოქროს მილიარდის თეორიაც რო არსებობს ცნობილი აი აქედან გამომდინარე ეს ეთნიკური ომები იქნება თუ რელიგიური თუ გენმოდიფიცირებული პროდუქტის შემოტანა ეს ყველაფერი ამის ის არის რა ქვია გადამღერება და საერთოდ ყველაფერი მე თუ მკითხავ ჩვენთან დაიწყო გარბაჩოვის და შევარდნაძის მალტაში შეხვედრის მერე როდესაც გადადგა ედუარდ შევარდნაძე რომელიც მართლა დიდი პოლიტიკოსი იყო მაგრამ სოფლიოსთვის ნუ საქართველოში რასაკვირველია ხა გარკვეული გარანტიები სანაცვლოდ მან რა ქვია რო გამოაცხადა ცნობილი მისი ფრაზე რომ დემოკრატია საფრთხეშია ჩამოვიდა მერე საქართველოში რა ქვია გარკვეული რაღაცა ცვლილებები დაწყნარდა სამოქალაქო ომის მერე ქვეყანა რაღაცა და მერე აი შლეიფივით მოყვნენ ეს რეფორმატორები და თქვენ გახსოვთ აი იმ პერიოდში ხა ერთი ეს იყო ხო არხი საკავშირო ტელევიზიის ეს ზგლადი რო გადიოდა ეს კაშპიროვსკი ეს აი რაღაცა ზომბირება ხდებოდა იმ მოსახლეობის ცნობიერება შესრულიყო იმის იმიტომ ხა სკოლებში ყველგან ჩვენ გვასწავლიდნენ აი ელემენტარულ მორალურ ფასეულობებს რაც არ იყო აუცილებელი რომ თქვა მანდამაინც კომუნისტური დავარქოთ მაგრამ მორალი იყო ჯერ მარტო მე მახსოვს აი რომელიღაცა თანამდებობის პირი თუ სიტყვაზე ოჯახს უღალატებდა და საყვარელს გაიჩენდა სამსახურიდან უშვებდნენ ყველა ერიდებოდა მაგას ანუ რაღაცა მორალური ნორმები არსებობდა ბევრად მეტი ვიდრე ამ დემოკრატიის მერე წამოვიდა ხო აქეთკენ და ამიტომ უნდა რაღაცაერად ახლა ზღაპარია და არავის საბჭოთა კავშირს აღარ აღადგენს და არც იმის დაბრუნება ალბათ არავის აღარ უნდა უკვე მაგრამ ნუ რაღაცა ის რაც კარგია ფასეულობები დიახ და რაც იყო ის უნდა დავამკვიდროთ ჯერ მარტო უფროსის პატივისცემა ბავშვი ფეხზე დგებოდა უფროსი რო შემოდიოდა კლასში ხო ეს ელემენტარული იყო აბა ეხა მიდი და დაელაპარაკე შენ ახალგაზრდას როგორ იქცევიან და რა პასუხს გაგცემენ აქ უკვე უფროსი უმცროსი აღარ არსებობს ამაში იმდენად ჩანერგეს და ჩვენ გადაცემამდე ვახსენეთ ეს ფურთხების და ჩაფურთხების ის ხო როდესაც აკადემიის რექტორი იწონებს იმას რომ სადიპლომო გამოცდას სტუდენტები ერთმანეთს აფურთხებენ და მე მახსოვს თქვა რომ მე უფრო მივესალმებოდიო თუ უფროს თაობას შეაფურთხებენ აი რაზე უნდა ილაპარაკო აქ რექტორი რომელიც უნდა იყოს სახე ეს კაცი მამაშვილი ხო დღეს მორალს გვიკითხავენ დღემდე აი ეგ არის გესმით ბუღაძეებზეა საუბარი დიახ ბუღაძეებზეა საუბარი ერთზეც და მეორეზეც ერთი ვითომ დიდი მწერალი მყავს და რას წერს კაცმა არ იცის ჯერ მარტო რაც მაგან იკადრა თამარ მეფეზე და ლამისი შეაჩვენა ეკლესიამ რატო რომ ეს ეპატაჟურად გრანტი აეღო ამაში და მოეპოვებინა ხო აი ეს არის გასაოცარი და თუნდაც ის რომ ის ხელოვანი ხალხი ვინც რაღაცას წარმოადგენდა და წონა ქონდა ხო ვიღაცა მსახიობი იყო ვიღაცა ის იყო დღეს ახლა ისეთი ხალხი გამოდის იმ აქციაზე და რა სითხოვე რა უნდათ იმიტომ რომ ლოგიკურად
ეხლა მე წინა გადაცემაში ვილაპარაკე რომ მე არანაირად არ მაქვს ტრამპის მოსვლით რაღაცა იმის მეორეს მოსვლის ქრისტეს მეორედ გამოცხადების ის შეგრძნება, იმიტომ რომ რაღაცეებში ჩვენც ვიხეირებთ იმ ძვრებში, რასაც ის აკეთებს, მაგრამ ის პირველ რიგში არის ბიზნესმენი და ამერიკაში ახდენს აკუმულირებას იმ თანხის, რაც ესე დაანიავეს სხვა ქვეყნებში ჩასარევად, ხო? ჯერ მარტო ეს ჰერჩინსკის მაგალითი, რა უნდოდა რომ ჩავიდე სკოლის ბავშვებს და რა უფლება აქვს. საერთოდ ესეთი ელჩები და პირველ რიგში ქალბატონი სალომეს უნდა ჩამოერთვას მოქალაქეობა და ნონგრატად უნდა გამოცხადდეს ეს ხალხი. იმიტომ რომ ეხაც რო არის ლაპარაკი სულ რო აი პოლიტიკური ნიშნით დიდევნებიან უმაღლესებიდან პედაგოგები. ეს არ არის პოლიტიკური ნიშნით დევნა. ეს არის აი ანტისახელმწიფოებრივი ქმედებისთვის, როდესაც შენ ახალგაზრდას უბიძგებ ანტისახელმწიფოებრივი ქმედებისკენ და დამხობისკენ და იმისკენ, აი ამისთვის არის და არა პოლიტიკური ნიშნით. გათავისუფლებს და სალომე ზურაბიშვილმა გათავისუფლა ის ცნობილი მოლოტოვის ის პირველი ვინც. ო, მაგაშია საქმე, ხო და ეს ხალი საერთოდ ცალკე თემა, იმიტომ რომ არაფერი ქართული ცნობიერების და ქართული მენტალობის და იმის ამ ხალხს არ ესმის. საერთოდ გვარი კი აქვს, მაგრამ არ ესმის ქართული ბუნება, რომ ქართველისთვის რა არის მისაღები და რა არ არის მისაღები. თუმცა ამბობს რომ მისმა წინაპრები იყვნენ ერთ-ერთი გადამწყვეტი, ვინც ზოგადად საქართველოსთვის ბევრი რამე გააკეთეს. რა, რომ გაზიდეს განძეული? ეს ისტორია სამწუხაროდ იმ თაობამ არ იცის, ვისაც ამასე უნებიან იმ თაობამ ისიც არის სამწუხაროდ, რომ აი მე-15 განძის ჩამოტანაში ლომის წილი მიუძღვის სტალინს და დეგოლს, ესეც არ იცის. და ვინ ეტყვის ამას ახლა დღეს? ნუ სტალინი არის, მაგრამ არქივები მოზიება შეიძლება არქივების და ნახონ. იქ სახელები და გვარები ადამიანები საერთოდ ვინც ხელი შეუწყო ამ მარტო ლოჯისტიკა როცა ეხა ერთი კაცი და ერთი ცოლქმარი ამას როგორ იზავდა ყველაზე უპატრიოტნესებიც რო არიან და სიტყვაზე, მაგრამ აქ არ არის ბევრი სახელი და გვარები ნახსენები, ვინ იღებდა მონაწილეობას და ვინ თხოვა რომ ეს მონაწილეობა მიეღოთ. ელემენტარულად ჩვენ საერთოდ ისტორია გადაწერილია ძალიან. და დამახინჯებულია და ნუ მე არ ვიცი ხა ამ ახალთაობას საერთოდ კითხვა აღარ უნდა. ჩვენ ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. ეს არის განათლების პრობლემა და აუცილებლად ქოთან ვისაუბროთ, მაგრამ აი დასაწყისში რომ დაგაბრუნოთ ისე თქვენ ახსენეთ ჰერჩინსკის ჩასვლა რა უნდა ბავშვებთან, აი იგივე სირიის პრობლემი დავიწყეთ ჩვენ. პასუხისმგებლობა დასავლეთს და კონკრეტულად ევროპას აქ უდიდესი. და რატო? პირველი ჩავიდა, ჩაბრძანდა ქალბატონი ბერბოკი. მე მახსოვს, მაშინ გერმანიაში ვიყავი და ის გერმანიაშიც კი გააკრიტიკეს, იმიტომ ეს წარმოუდგენელი იყო საერთოდ პირველივე დღეს ბერბოქს, რომელსაც უდიდესი პრობლემები აქვს გერმანიას საკუთარი, გინც აგრაო პოლიტიკაში, გინც საშინაოში, ამ ომის გადამკიდე. ჩავიდა იქ, მას მიყვა მე საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ამ ადამიანებს პასუხისმგებლობა არ აქვთ. დღეს ეხა რო უყურებენ, ამ ადამიანებს ერთი განცხადება რო არ გაუკეთებიათ. არასო ერთი განცხადებაც არ უთქვამთ, რომ იქ ახალისებული ეს კაცი, ვინც ახლა პრეზიდენტია იქ, ვისაც იახლენ, ის რასაც აკეთებს, ამაზე პასუხისმგებლობა არ აქვს და ეს ხალხი ჩვენზე იცლის. ჩვენზე იცლის, ჩვენი ყველაფერი იცის. შეიძლება ქალბატონი ბაიამაშვილს ეს გამოსვაც ახლა ძალიან ანუ გააკრიტიკონ. ნუ ბიძინა ივანიშვილზე ხო არაფერს არ ამბობ, ნუ ავა თუ კარგად ეს მთავრობა რასაც აკეთებს და იბრძვის, ანუ იმ ქართულ გაკეთებულებს ამისთვის წალიათ, მაგრამ ეს ქალბატონი ჩავიდა პირველი მანაუნთო მწვანეშუქი. ეს არ არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. იცით რა არის, მერაბრო, არავის პოლიტიკური პასუხისმგებლობა თავის თავზე არ აუღია. არავისთვის არ მოუთხოვი ხა, არ ვიცი მე ხა ტრამპი როგორ მოახერხებს მაგამავს, მაგრამ აი თუნდაც ის რომ აი ხა აქაც რო დგანან და აყანებენ გარეთ, ხო, დღემდე. და დღეს მოусმინე სადღაც უსუფაშვილის ის იყო განცხადება რომ მეო დავთვალეო 300 სარიო შუქნიშანიო ქალაქშიო და იქო უნდა დავდგეთო ჩვენ მანქანების ბევრი მანქანა რო იყრის თავს და მწვანეზეო გადავიდეთო წიცელზე ანუ ეს როგორ შეუქმნან დისკომფორტი საკუთარ დავით უსუფაშვილი ეს გამოდის ახლა პირველი პროტესტანტი ო არ ვიცი და ახლა მე გარკვეულად დაპირისპირებაც მოხდება ახლა მანქანები რო დგანან და ეჩქარება და შენ დგეხარ იქ რაღაცა მოთხოვნით ხო რა უნდათ ვერ გავიგე არჩევნები არ გაყალბებულა ტრამპი აცხადებს რომ უკრაინა ნატოში ვერ შევა აცხადებს რომ ევროკავშირს შლის ხო და USA-ზე რაც გააცხადა და რაც გააკეთა ვიცი. რა სიტყვენ რუსეთთან ურთიერთობაზე ტრამპი თვითონ ლაპარაკობს. რა სიტყვენ მაშინ სხვა შორს მე ძალიან კმაყოფილი და ამაყი ვარ იმით რომ სტუდენტებმა მითხრეს რომ ჩვენ აქციაზე აღარ დავდივართ იმიტომ რომ მათ უხსნიან ყველაფერს უკვე გაყოფილია ეს
სოფლიო. იმიტომ რომ პუტინს რაც უჭირდება იმას მიცემს ტრამპი იმის სანაცვლოდ რომ ომი შეწყვიტოს. ომი არც საქართველოში არ ენდობება მას. ისევე როგორც უკრაინაში უნდა შეწყვეტა და ზელენსკი კიდე ეხლა ყველამ ვიხილეთ იქ რომ გამოვიდა ხო ერთ-ერთი რაღაცა მის ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ იყო აშკარად. ხო ამას ეს აშკარად არ ვიცი ხო ჩვენ ამას ვერ დავამტკიცე. თავიდან ძველბიჭურად შეუტია თუ მიაქცევდით ყურადღებას ხო იმიტომ რომ ზელენსკისაც ეხლა რატო იცავს ეხლა ევროპა ამ წუთას იმიტომ რომ დიდი ფული აქვს ჩადებული თავის დროზე ამერიკას იმ მარშალის გეგმის მიხედვით და ვალში არიან ამის გარდა ბაიდენის შვილი ჰანტერ ბაიდენს და ზელენსკის იქის ლაბორატორია ჰქონდათ ვაქცინების შექმნილი რაზეც ეხლა ტრამპი ჩხუბობს ხო და ნუ თავისთავად ეხა ეს ცოტა ექსცენტრიული პიროვნება ჩანს მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რაც დაიწყო იმას აკეთებს და მიყვება ჯერჯერობით და ამიტომ მე ჩვენ ეხა თავადია ჩვენ ეხა გადარჩენის საკითხი ჩვენ გადავრჩეთ როგორმე აი ამ ორი იმის შეტაკების და ამის გამოცდილება და უნარი ჩვენ გვაქვს და 1 და 2 საუკუნე არ იყო იმისი რომ აი წკიბზე ვიყავით რომ აი როგორღაც შეიძლება წავშლილიყავით გადავშენებულიყავით მაგრამ რაღაცამ გადაგვარჩინა ალბათ ჩვენმა გენეტიკურმა სიბრძნემ იგივე დაუშვათ დაპრობილები ვიყავით ხო მაგრამ ქართველი ახერხებდა სათავეში მოქცევას ნუ იგივე გიორგი სააკაძე ავიღოთ სადღაც იქ იბრძოდა აქ იბრძოდა იგივე ნაფისა ხანუმი რომელიც იქ აღმოჩნდა იმაში და ნაპოლეონს შეხვდა ხო ეს გენეტიკურად ქონდა ბოლო საუკუნე ნახევარი თბილისი არ იყო ქართველების ხო და სტალინზე აღარ ვლაპარაკობ მე საერთოდ რომ მთელი მსოფლიო ფაქტიურად აკონტროლა ადამიანმა მოწონთ ეს თუ არ მოწონთ ესეა და დღეს რომ სტალინისნაირი პიროვნება იყოს არ იქნება ეგეც ქაოსი მთელ სამყაროში მართალია ეხა პუტინზე იძახიან რომ ცდილობს იმას აქნას მიემსგავსოს და რაღაცა მაგრამ ნუ ის მე ვთვლი რომ ფენომენი იყო ხო თან იმ ეპოქაში თუ შევაფასებთ რაც მან გააკეთა იმ ეპოქაში სხვათა შორის განსხვავებით დღევანდელისგან სადაც აი მე ვიტყოდი ტაკი მასხარები არიან პოლიტიკოსები რა აი ნებისმიერი ავიღოთ მაკრონი ავიღოთ რაღაც აი ვერ აღიქვა სერიოზულ ფიგურა და პიროვნება და პოლიტიკოსა და ლიდერად იმიტომ რომ აი რაღაცა არ ტოვებენ ისე საბეჭდილებას და იმ დროს აი მაშინ ხო ყველგან ფიგურები იყო იქ დეგოლი იყო იქ სტალინი იყო იქ ჩერჩილი იყო ყველას ჰქონდა წონა რაღაცა და ესეთი სერიოზული ის იყო არ ვიცი ეპოქა იყო მასეთი მაშინ თუ რა იყო არ ვიცი და ეხაც აი ესეთი მდგომარეობა მაგრამ ძალიან მანდარდებს მე სირიის ამბავი უბრალოდ რატო უნდა ხოცავდნენ ქრისტიანებს სხვა შორის ერაყშიც რო დაიწყეს იქაც ნადგურდებოდა მაშინ ხო ვანდალურად გაანადგურეს ის უდიდესი ისტორიული ისინი რაც შემორჩენილიყო ბაბილონის თავის დროზე მაშინ ხონდა ნუ არ ვიცი ახლა ჩვენთვის ჩვენ აი თქვენ ახსენეთ კიდეც რომ თქვათ აი ისტორიის დამახინჯება მიდის მაგრამ ეხლა აი თქვენ განცხადებას მინდა გამოვეხმარო ან არ ვიცოდი მართლა აი უსუფაშვილი დავითი რომ ამას აკეთებს აი საერთოდ ხო და აი უბრალოდ აი ხო ყველამ კარგად იცის ეს პირდაპირ კარგად ვიცი მოდი ჩვენ თუ ვჟელოთ რაციონალურად და ვიღაცაც შეიძლება გვისმენდეს ეხლა თქვათ რომ განსხვავებული აზრი ქონდეს მაგრამ ფაქტი არის ხო ჩვენ ვსაუბრობთ ფაქტებზე მაქსიმუმ მოდი ვთქვათ სურო აი კოჭი გაუგორო და ვთქვათ 500 კაცია იქ. აი 500 კაცს არ არის. მე ვერ ხვდები უბრალოდ, ანუ პოლიტიკოსი, რომელიც ერთ-ერთი, რა ვიცი, რესპუბლიკურ პარტია ერთ-ერთი რა უძველესი პარტიაა, ხო, შეიძლება ითქვას. პოლიტიკოსი, რომელსაც ამხელა გამოცდილება აქვს პოლიტიკაში. თანამდებობებზე იყო ჯერ კიდევ მაშინ და ბიზნესმენიშვილი მოვიდა თუ არა ხელისუფლების პირველი პარლამენტის თავმჯდომარეა, რომლის სიტყვაც მე ძალიან კარგად მახსოვს, ირინა გირგულიანი, ირინა ენუქიძე გაიხსენა და მიმართა ამ დანარჩენ ნაცებს, რომ თქვენო საერთოდ ნამუსი რო ქონეთო და მაშინ მართლა ეს რაღაც მიმართვა, რომ სანდო გირგულიანის პირველივე დღე ეს იყო, მე მახსოვს. მერე იყო კაიხანი ეს, მერე გადაუდგა ამასაც. აი ამ განცხადებას რო ამბობს, რომ ესე იგი 100 კაცმა, ესე იგი ჩვენ ქვეყანაში თან იურისტია თვითონ. იურისტია თვითონ. ესე იგი ჩვენ ქვეყანაში ქალბატონობაია, მიგვითითებენ, რომ 100 კაცს რომ კონდეს განსხვავებული აზრი და 100 კაცი რომ არ ეთანხმებოდეს იმ რეალობას, რომელიც არის, არჩევნები არ გაყავდა, ეს აღიარეს მისიანებმაც და სხვამაც, ხო? საერთაშორისო აღიარეს, ესე იგი შეუულია 100 კაცს გადმოვიდა ჯერ რუსთაველი ხო დაკეტილი აქვს იქ მცხოვრებ ადამიანებთან მართლად პასუხისგებლობა აქვს ძალიან დიდი პასუხისგებლობა რა მნიშვნელობა აქვს მე შეიძლება არ ვცხოვრობ რუსთაველზე მაგრამ საერთოდ ვინც იქ ცხოვრობს იქ ვისაც კერძო ბიზნესი აქვს ვინც ნებისმიერ ესე იგი იმას კაც უსუფაშვილის ახალი იდეით უფლება აქვს
მოაწყონ პროტესტი, ანუ ხალხს მოუწყონ ეს გეწოდებული დაბრკოლებები და ესე იგი ამ ადამიანების პროტესტი უნდა იყოს ყველგან. ანუ ვერ ხვდები, ანუ ამ შემთხვევაში უკანონობას შადიან, არ ღვევენ კანონს, იმიტომ რომ სხვასთან მიმართებაში დაპირისპირება ხომ ხდება, ყველა შუქრიშანზე რომ დადგედა ეს გააკეთო. აი ამას ვეხვდე, ანუ ამის გამართლებას რამე რო იყოს, აი როგორ აპირებენ. კაი შეიძლება თქვა მის მორალზე არ ლაპარაკობ ხა გაბატონებია. მე რა ძალიან ბრიყვი გონია მე აქ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ 300 შუქრიშანთან მაგათ არ აყავთ იმდენი ხალხი, რომ ერთ კაცს ხო არ დააყენებენ, ესე იგი 5 კაცი მაინც უნდა იყოს. თან იმან უნდა შექმნას პრობლემა იქ. ხო, პრობლემაა და მე მაინც გონია რომ ესენი ყველანაირად ცდილობენ რომ იქნება და რაღაცა პროვოკაციას წამოეგოს ვიღაცა, იმიტომ რომ ყველაფერი სინჯას, ყველაფერი ჩაძეს დაწყებული მოლოტოვების კოქტეილი, ის გაუნეიტრალეს ის აგრესიული ჯგუფი ხო და ეხა უკვე რაღაცა უნდაც, მაგრამ ვერ ალაგებენ. ეხა ამან იდეა წამოჭრა ეგეთი. ვიღაცა შეიძლება რაღაცა კიდე უარეს სისულელე გაუჩნდეს აზრად თავში. ალბათ მინიმუმ სურვილი აქვს რომ ვიღაცა გამწარდეს ღმერთმა დაიფაროს და მანქანით რაღაცა ინციდენტი მოხდეს. ჩვენ ხო ვნახეთ არა, ხალხი გააჩერეს, რომელსაც ავანტყოფიშვილი მიყავდა და რა პრობლემა იყო, არ აინტერესებს კი ბატონო. და თან იმდენსაც ვერ ხვდებიან, რომ ასე ფიქრობენ, რომ ხალხს აგრესიას გამოიწვევენ ხალხში ხელისუფლების მიმართ. არ არის ესე. პირიქით. უბრალოდ ხალხს აგრესია უშტება, რომ რატო ხელისუფლება არ ჩქარა. ხვალდრო არჩევნები დაინიშნოს, 3ჯერ მეტად წააგებენ. კი ბატონო. ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რომ დანიშნე რა არჩევნებით ხო? უბრალოდ არა მესმის, მაგრამ აი ხანდახან რო წარმოვიდგენ ისე რა. ხვალდრო არჩევნები იყოს ისეთი აგრესია დაუგროვდო და უნდა გააკეთონ და კიდე ერთი მაგაზია საუბარი ისევ აი ხა ისევ უსუფაშვილის იმან. წარმოიდგინეთ გამოდის მთელი ოპოზიცია და ამბობს 105 დღე პროტესტი, 106 დღე პროტესტი, როგორი პასუხისმგებელი პროტესტი. ყველაფერი ავიწყდებათ. მე მახსოვს, აი მე გავიხსენეთ თქვენთან სანამ ეთერ შემოვიდოდით, ბატონი რეზოს ისტორია 5 წლიანი გადაბული და 6 წლიანი პროტესტი იყო მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, გაერთიანებული ოპოზიცია აკეთებდა ამ იმას. ჩვენ მაგ პერიოდში ხან მიდიოდით მაშინ სრულჭკუაზე იყო ეს კაცი. აკუბარდია არ მინდა ხა რაღაც ისე თქვა და არ ვიცი. ესმაკი დიდია და ვისა შეუშთა და ბატონ დავითის ეთერში მიდიოდით აკუბარდიასთან აქციიდან დაჭერებიდან მიდიოდით ბატონ დავითთან ვიჯექით ეთერში ლაპარაკობდით ერთი სიტყვა ვინმეს ან ვინმეზე შეგოგინებინოს მე დავით ფაცაცია და ბატონი რეზო ამაშუკელი მამა თქვენი რეკავდა ანუ დავით აკუბარი რომ ურჩებოდა გადაცემაში და რეკვაზე არ ვამბობ რომ ურჩებოდა გადაცემა რეკავდა და დათო გონობდა ხომ მარცხდით მოიცადა ბატონი რეზო გიგო და ბატონი რეზო ამაშუკელი მე რო ცხოვრებაში ხა არ არსებობდა ხა ეხლაც ჩვენ შევხვდით ხო არ ვიცი რომ მე რო ოჯახში მესმოდა რომ რეზო ამაშუკელი რომ დამირეკავდა და ტელეფონში გვეთყოდა იმ სიტყვებს რასაც გვეუბნებოდა აი ის აქცია 5 წელი ის ოპოზიციას მართლა პასუხისმგებლიანი იყო მაშინ და ამად 105 დღე აქვს ამ 105 დღიდან დალეწეს პარლამენტის შენობა ცეცხლი მოუკიდეს და ასახიჩერეს ხვებიც თავით დაისახიჩერეს და ეს არის ყველაზე მშვიდობიანი აქცია აი ვერ უხოდები არ შეიძლება იცით რა არის კანონები უნდა გამკაცრდეს მე ვთქვი ერთხელ ასეთი ლოიალობა არ შეიძლება სახელმწიფო არის სახელმწიფო შიდაური მტრების მიმართაც და გარეული მტრების მიმართაც იმ ელჩებსაც ცოტა პრინციპულად უნდა დაუდგენ არ შეიძლება ეს არ არის ელჩი საქმე რომ ჩამოხვიდე და უპატიჟებლად გამოხვიდე აქციაზე და რაღაც სისულელები იძახო ეკლესია გამილანწყო ის გამითათხო და მოუწოდო ანუ პრინციპულად ესე იგი მთელი ევროკავშირი მოწადინებულია იმაზე რომ როგორმე დაამხოს აქ ხელისუფლება. სასამართლო პროცესზე მივიდნენ, გუშინ გავგიჟდი. ამერიკის საელჩოს და გერმანიის უმაღლეს საელჩოს სააკაშვილის დროს სასამართლოს და ჩვენ ადვოკატებს არ უშვებდნენ. რომელ პასტა, რომელ კამერაზე იყო ლაპარაკი კაბატონობაია. პასტა და ფურცელი არ ქონდა. პასტა ადვოკატს პასტა და ფურცელს არ აძლევდნენ. რომელი კამერა შემოვიდოდა დღეს და ღიმილის ბიჭები დაარქვეს იმან. მე არავის უდანაშაულს, მაგრამ წარმოგიდგენთ საათ ამის გაყალბება უნდათ. გუშინ რაც იყო იმაზე გვინდა ჩვენ თქვენ იმ ოჯახებს ვისაც გადაიარა რომ არა რას ამბობ ჩვენ ავართ პროტესტანტები თუ არა სასამართლოდან ირინა ენუქიძესთან ერთად მე იამეტრეველი ვაზაგაშვილი ჯამბულგამცერმიძეს ფეხით მოვდიოდით იქიდან და მე უნივერსიტეტში ვქონდა აქციები
და იმ ხუბუას ჩაკეტილ აუდიტორიაში დარბაზში აქვთ მეც ვიჯექი და დღეს ხუბუა რექტორი უნდა იყოს. ხუბუა დღეს რექტორი. არაფერს არ უნდა იყოს. აი მე ვახსენე თქვენთან საუბარში გამოსთამდე და აქ განათლების რეფორმაა ჩასატარებელი და იცით როგორია ისრაელში არიელ შენგარი რო ყავდათ განათლების მინისტრი კომისია შეიქმნა ისრაელის განათლების ხსნის კომისია. აი ეს ცალკე ყავდათ არჩეული პედაგოგები რომელმაც ისტორია იცის ისრაელის ერეს ისრაელი იცის სიონიზმი იცის აი ამ კუთხით უნდა როგორღაც მე დავწერე ამაზე როცა დარგობრივ ჯგუფში ვიყავე განათლების ენის და კულტურის იქ დავდევი ეს მაგათი მაგალითის მიხედვით ბატონ მერაბ ჯიბლაძე მითხრა რომ აქ იყვნენ ჩამოსულები ებრაელები კიდევაც ერთხელ მოვყევი და ჩვენ 2 წელიო სხვადასხვა 12 ქვეყნის რეფორმა ვნახეთო მაგრამ მე მივხვდით რომ ჩვენი ებრაული გვინდაო აი ჩვენს ჩვენი ქართული გვჭირდება აი ქართულ სინამდვილესთან ეროვნული კონცეფცია ჩადეს და შეატანინეს იმ მინისტრს ყოველი მომდევნო მთავრობისთვის სავალდებულოთ ეს სულ სხვადასხვა დარგის მეცნიერებმა იმუშავეს ამაზე ხო 2 წელი ძალიან ბევრი დროა იმიტომ რომ ჩვენ კარგავთ დროს ამ ახალგაზრდების იმიტომ რომ სასწაული ხდება უმაღლესებში აი სასწაული ხდება ეხა ლევან ბერძენიშვილი რომ დიად წიგნებს კითხულობს და რაღაცა იდეებს აფრქვევს ხო ვიცით ვინც არის კაცი ხო გალანძღა ისა გალაქტიონი გალანძღა ისანო და ყველა გმილანძღა და მოლანძღა და ერთი თვითონ არის ერეკლე მეორე ერთი თვითონ არის ის რა ქვია დიდი გურუ იმის რა ქვია ბერძნული მითოლოგიის ჩვენც ვიცით რაღაცა მითოლოგიას და არც ისე ისა ნაკლებად ცუდად ვიდრე ხო ნუ თავისთავად ხა გვისწავლია ხო და ნუ ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი მაგრამ არ ვიცი მე ევროპა თვითონ იცხრეს ძირს საკუთარი ხელით იმიტომ რომ მე პირადად ასეთ ევროპაში სულ არც ვერც მიგვიღებენ არც მიგვიღებენ უბრალოდ ეს საჭირო გახდა რომ დაიშალა საბჭოთა კავშირი რომ ჯერ ნატო მერე ნატო ცოტა უკან გაწიეს და ევროპაში რომ აი სტაფილოს რო გიყიდემე რომ შენ თუ გინდა ევროკავშირის წევრი გახდე ისქენი ნაბადია შარვალი ჩაიხადე ქალი ქალზე გაათხოვე კაცი კაცზე გაათხოვე დაანგრი და აუცილებლად ჩვენ უნდა გამოვიდეთ ამ ბოლონიის პროცესიდან. იმიტომ რომ დააქცია მაგან განათლების სისტემა. აი ყოველ წელს 0 და 0 მოდის სტუდენტების ისა სკოლებიდან. სასწაული ხდება. კვლევები საშინელება. და არ იყო ეს ჩვენი ახალგაზრდობა და ჩვენი საზოგადოება ეგეთი უვიცი არ იყო. არაფერი არ იციან საერთოდ აი ვერ გეტყვით ახლა მე უყვები რა შემილია იმაშვები ვტენია მითი აქედან ახლა აი მეტნაკლებად აინტერესებთ მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ძნელია იცი ძალიან როცა იქითაა ყური და ტელეფონისკენ აქვს სტუდენტს და ახლა მით უმეტეს ეს ხელოვნური ინტელექტი საერთოდ დათურ სამსახურს გაუწევთ იმიტომ რომ გამოსთვის დროსაც თავის იმედი რო არ აქვთ ინტერნეტში შედიან და ხა მით უმეტეს ახლა ამ ხელოვნური ინტელექტზე მე ყველაფერი არაფერს არ იცის იმან მე ვკითხე ახლობელმა ჩემ აბა კითხე რამეო და ვკითხე შუაჭორს ქრისტეს პირველი აღდგომა როდის იყო მეთქი და ხან 5 მარტი დამიწერა ხან 3 მარტი და არა მე-4 1 აპრილი რაც მე ათეისტებმა ატრიალეს რომ დღეს 1 აპრილია მოტყუება ადვილი ამიტომ და დღეს არის სოფლიოში საერთაშორისო ტყუილის დღე დაწესებული ხო არის პინგვინების დღე ბეღურების დღე რაღაც აი ესეც არის და აი ხო ხვდებით არა რასთან გვაქვს საქმე და ამიტომ მე არ ვიცი ხა რომელმა ქვეყნებმა უნდა შეძლონ მაგრამ ნუ ხო დაწერილია რომ გადარჩენა უნდა საქართველოსთან დაიწყოს იმდენი რაღაცა მინიშნებები და ბიბლიური და ასე შემდეგ არსებობს რომ ერთადერთი ერი ვარ თუ ვიზახე ვისაც ცალკე ეფექტური ენა გვაქვს თელ სოფლიოში ხო ყველა ინდოევროპელია რაღაცას ხო ნიშნავს ეს არა ხო და არ ვიცი ხა თუ ვიზახი რომ პირველ რიგში განათლება და სოფლის მეურნეობა მე თანდათან ყველა სფერო იმიტომ რომ აი 30 წელი აი ტოტალურად ანგრიეს ყველაფერი რა გლეხს უნდა კონდეს იმის საშუალება რომ სპეკულანტი კი არ იდგეს ბაზარში და ირანულს და თურქულ პროდუქციას ყიდულობდეს იმას უნდა კონდეს იმდენი რომ როგორც ინახავდა მთელი წელი მე გლეხი ცხოვრობდა ხო თავისი მოსავლით ეს რაღაცა უცხოური ისინი რომ შემოვიდა ქიმიკატები რა არის ღმერთმა იცის მაგრამ ნუ ხმარობენ ხო ეს აგროხავ ისინი რაღაცეები რომ იმ გლეხს არ უნდა უჭირდეს ისე რომ ვიღაცის გამოგზავნილ ფულზე უცხოეთის მე აქციაზე გავიდეს მართალია ბევრი მიხვდა და ვერ გავიდა უკვე იქაც იციან სოფლებში უფრო კარგად აზროვნებენ მინდა გითხრათ ვიდრე ქალაქელები ბევრად ხო და ამიტომ აი არ ვიცი ხა ჩვენ თავარი ეხა რომ აი ბეწვის ხიდზე გავიაროთ და იმის
პოლიტიკით, ლერწმის პოლიტიკით რომ დავწვეთ, როცა ქარია და გრიგალი და არ წაველეკოთ თავი და არ გავიჭრილდოთ კოზაკევით, იმიტომ რომ უკვე განაწილებული აქვთ იმათ. როგორც ყოველთვის, როგორც თავის დროზე ვარდების რევოლუციაზე იყო შეთანხმება, მაშინ და ამერიკელებს ჯვანი უნდოდათ და იმათ რა ქვია რუსებმა უთხრეს არაო და სააკაშვილი სრულიად შემთხვევით სხვა შორის ბზეთონახავე გამختარა როგორც გავიგე ხო ამაზე მინდოდა მეთქო რომ იმ დონემდეც მივედით ორი რამ მოხდა ისეთი მნიშვნელოვანი ანუ ამ გაგებით რაღაცა ნიანგის ადრე იყო ჟურნალი ნიანგი მშვენიერი სტატია დაიწერებოდა ალბათ მაშინდელიც მართლა შესანიშნავი გამომცემლები და ავტორები დაწერდნენ კიდევაც ანუ ერთი გავიგეთ ზუსტად დაემთხვა ხოთა შორის კუბა სანიკიზე მთქვა რომ მე ნაპოლეონი ვარო ой მართლა კი და ამ დროს მიხეილ სააკაშვილმა თქვა მე მზეთ უნახავ რომ მე ჩვენ მეგობრებთან საუბრობდა ალბათ სადღაც უკვე იცით რაღაცა ეს უკვე ფინალია იდეაში რო შეხედო ისე ამ კაცის უკვე სიგიჟის ისტორიის ანუ დამთანო რაღაცა თავის პირით ათქმევინა თქვა კაცმა რომ არა ამ აქციებს რო უყურებს ოჯახში ლაპარაკობთ ხოლმე ის რო არის რომ რა უნდა გიქნას მეტიო გაუგიჟები ხარო აი რა სისულელეებსაც აკეთებ ან ის რაღაცა დოიაშვილის რაღაცა იქ რა არის ეს სპექტაკლია თუ რა ჯანდაბაა ესა ვერკა ყველამ გამოავლინა ხელოვანია თუ ეს არის თუ ის არის თავისი უვიცობა და არ ვიცი ამორალობა, მაგრამ ხა მე რა მიყვარს იცით? აი ჟვანიეს ოჯახი რო აქციაზე დადგება. ეხლა დღეს არიციან რა მოხდა? თუ ვერ ხვდები იცით? მე ვიყავი აღშფოთებული და მე ვიცი რატო ეს კაცი აქვია მუტარი და ვინ მოკლა საფერმლი თავში სრული და ოჯახმა არ იცის და აი ესეთი სხვა შორის ძალიან ბევრი რამა მოუბრუნა ტვინი და ისეთი ხალხი ვინ ძალიან იხეირა შევარნაძის დროს და იმათ არაფერი გაჭირვება არა აქვს რომ იქ იდგნენ მაგრამ აი არ ვიცი ვერ გავიგე მე რა ხდება არა თან იმ ხალხის მიკვირს ანტირუსები რო გახდნენ კომუნისტებს რო ლანძღავენ და ემთარობას იმ ბინებიდან რომელებიც თავის დროზე ჩამოურიგეს მათ მშობლებს. არ ვიცი რა დამსახურებით ახლა, ანუ აქაც კიდე მეორე საკითხია, ვინ მაშინ მე ვიცი ხალხი, ვინც უარი თქვა ბევრ ღირსების ორდენზე და ასე შემდეგ და თქვენ ეს კარგად იცით, მაგრამ ისინი იმ სახლებიდან ლანძღავენ ახლა იმ კომუნისტებს და ასე შემდეგ ეპოქას და ასე შემდეგ და ანუ დანარჩენ ჩვენ გვეძახიან და თქვენ შეიძლება გითხრა რომ აი ჩვენ თურმე არ საიდან იცებ ყვირი ვარ და ვიგონებთ ამ ყველაფერს რაც მაგათგან არ მოგწონს. ხო, ნუ ხა ის ხალხი ვინც რუსეთში ცხოვრობდა, უმღეროდა რუსეთს, ხო, ის ხალხი ოპოზიციაშია. აგერ ირმა სოხაძის არანჟირება ყველას გვახსოვს, ხო, ხა მე არ ვიცი ხა რუსეთზე იყო სიმღერა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ხა როცა ამდენი საგაქ რაღაცა სიკეთეები და რაღაცა ხელს ითფობდი რაღაცებს, ჯერ ის საცოდავი ბუბაკიკაბიძეც ხო გახსოვთ, არა? აშენდა რუსეთში. მერე ჩამოვიდა გალანძღა. ხაშობს რუსეთში უდიდესი იქ ხო მაყურებლის კულტურა ძალიან მაღალ დონეზეა მე ადრე ერთ გადაცემაში თქვი აი სულ რაღაცა 6 წლის უკან რომ აი რუსთაველის თეატრი არ უნდა წავიდეს და მთელი ამბავი რა ატეხეს რატო არ უნდა წავიდეს რუსთაველის თეატრი ოფიციალურ ჩეხოვის ფესტივალი იყო თუ არ ვცდები და აი თქვი რომ კიდე ერთია თქო ეს ხმამაღლა უნდა თქვა თუ რუსი პუბლიკა მაყურებელი დაფასება იქ ქართულს ყოველთვის აფასებდნენ და ისე არა საკმაოდ ისე და რობერტ სტურმას სპექტაკლები და იგივე თემურშხევის სპექტაკლები ბილეთის ფასი ნახეთ თქო სულ ამბობდი და იქ ასაკიანი ხალხი პენსიონერები ინახავდა ამას $100 გადაეხადათ $100 ძლიერდა კულტურა ქონდა და ამ დროს ჩვენ ლანძღავ ჩვენივე სპექტაკლები ინგლისშიც კი არა ნუ მე ინგლისზე აღარ ვლაპარაკობ მაგრამ ის იმის მარტო იმის თქვა რა გვინდა ჯერ კიდე ოდითგანვე შექსპირის ინგლისში შექსპირის ფესტივალზე ქართულმა თეატრმა ჩამოიტანა გრან-პრი და იქით ფეხბურთში ჩვენ მოვიგეთ, ანუ დაემთხვა და ინგლისელებმა თქვეს, ესე იგი ჩამოვიდა რაღაც პატარა ერი საქართველოსდან, ის რასი ჩვენიაო, შექსპირი ჩვენიაო, ფეხბურთი ჩვენიაო და ორივე წაიღო. ხო და აი თქვენ თვითონ გაიცით პასუხი ხა იმ ევროპას რო ხედავენ რომ სპორტში უგებ, სიმღერაში ჯობი ხარ, ზდილობაში ჯობი ხარ, ტრადიციაში ჯობი ხარ. ხა
როგორ ავთქვა ეხა ხო არ ჭირდები რა ეხა არ ჭირდება რა ქვია რომს და საბერძნეთს რომ შენ იზახო რომ შენ ტომზე არის აღმოცენებული და მით უმეტეს ბოდიში არა გვაქვს ჩვენ მოსახდელი ჩვენ ევროპულ ცივილიზაციაზე რასაც ბოდიში არა გვაქვს მოსახდელი პირიქით მათ აქვთ რაც მათქნეს რომის პაპების ისტორია რო გავიგოთ რომ ფარმოსი ჯერ მოკლეს მერე მკვდარი ამოიღეს გაასამართლეს მერე ისე უკანა საოცრ ნუ ეხა ამის ეს ხო ყველამ კარგად ვიცით კაცო რაც ხდებოდა აღარ ვამბობ იმაზე ჩვენ რატო გვაქვს ბინმე დანარჩენ სოფლიოსთან ბოდიში ჩვენ არ ჩვენ მოსახდელი გვაქვს ბოდიში ერთმანეთთან გვაქვს ეს მართალია ჩვენ თუ გავყიდეთ მაპატიე და მონობა თუ ქონდა შიგნით ქონდა ჩვენ თუ გავყიდეთ ბავშვი ჩვენ გავყიდეთ ჩვენ თუ ერთმანეთი გავყიდეთ ჩვენ ჩვენ თუ ზურგს უკან ერთმანეთს ფეხი დაუდეთ ჩვენ დაუდეთ არა ლაქები ჩვენ ისტორიასაც ამას თუ აღიარებთ კი ბატონო ეს არის რაციონალური მსჯელობა ეს არის აღიარება და სინანული ხო რომელსაკ ერთი კაცი ნაციონალი ერთი კაცი ან ქალი რომ ენახა და ქართველი ადამიანი მაინც თქვენ რო გენახათ ხალბატონო ბაია თუნდაც აი რაღაცა ერთი მომენტი თვალი დაეხარა და რაღაცაზე თქო რომ კი ამაში დამნაშავარ ბოდიში მოეხადა აი ესეც არა გვაქვს და პირიქით ამის მაგალითი არა გვაქვს ჩვენ და სხვა მაგალითები ხო გვაქვს რა მე მზათავარ მე მომიხდია ბოდიში ჩემი ემოციები თუმცა უსამართლო არავისთვის არ მithქავს წილი არ დამიწამებია მოხდა ძალიან დიდი ღირსების გამოხატულება ერთი ბოდიში მოეხადა ამ ზეთუნახავს ვიდეო იტყოდა ზეთუნახავი ვარო როგორც ზეთუნახავმა მოიხადოს ბოდიში როგორც ქალმა რა ვიცი სათნომ არ ვიცი როგორ აქვს ელოდება უფლისოს ალბათ რომელიც ხო რომ მივა რომელიც ხო კოშკიდან გამოიქცა ალბათ მაგი ელოდება რომ ბაღი მე გადაიქცევა იმასაც ანუ კოცნას არ ვიცი ხა სანდრა მაგასთან არ მევარაკოცებს და ვინ შევიდა აკოცა ყველასთან შვილი გააჭირა ვიღაცა ხო როცა სუდათ იყო და კვდებოდა ჩვენ რო გოგონა რო კვდება ვინ შევიდა საკოცნად ყველასთან შვილი გააჭირა ისე ჯერა რო კვდებოდა იმ უცხოელებს ხო მაგაშიც ტუტუცები და მატყუარები არიან ხო არ გამოგონდა ერთ პოლონელს ამის ბოდიში და თმა თუ ფეკალია თუ რა წარმოიდგინეთ ეს ევროპის დონე ნახეთ ანუ არასაოცარი რაღაცაა რომ ქართველ ჩვენ რისი მომსწრე გავხდით რომ პოლონელი დიპლომატი თუ ელჩი შევიდა თუ არ ვიცი ვიღა წარმომადგენელი და სააკაშვილის თმისღერი თუ არ ვიცი ფეკალე თუ რაღაცა არ ვიცი გამოგონდა ჩუმა და ეს იუსტიციის მაშინდელმა მინისტრმა სამინისტრომ ანახა დადო და თან ყველა სტრასბურგი წააგეს ყველა სტრასბურგი საქართველოს ფეკალიებს ესესრო და იქ ექიმებს ეს რა დღეში ყავს ის ხალხი ხო? კი ის კადრებიც რაც ვნახეთ ეხა ის მზიაც არა საერთოდ და არიქა იქედან ის ქალბატონი თქო რომ ბძანეთ იმას ჩავიდა აქვე ბერბოკი იქედან იმას შვება რომ არიქა და ჭროს ეს ვერ გავიგე სად ნახეს რომელ სახელმწიფოში ნახეს იგივე ევროპის რომ პოლიციას ვინმე ხელით შეეხო და ის შვიდად დარჩა და გაუშვეს ნუ როგორც ამბობენ 25000 აიღო არ ვიცი ხა მე თავს ვერ დავდებ ხო ანუ კაი თუ ეს მაგრამ ხო ფაქტია რომ მან ხელი და აი ამაზე ვერ ხვდები და მე როცა სოლიდარობას მიწა როცა ჩვენ გვეუბნები სოლიდარობა გამოუცხადო მე ახლა მაგალითად მე არა ვარ ჟურნალისტი მე ტელეწამყვანი გავხდი რაღაცა პირობება მომიყვანა მაშინ და მე არა ვარ ჟურნალისტი კი ბატონო მსახიობ მაგრამ მე როცა მეუბნები დღეს რატო არ ხარ სოლიდარული მზიას ხალბატონი მზიას მიმართ მე კითხვა მიჩნდება სოლიდარული ვიყო მისი როგორც ქალს გამოუცხადო სოლიდარობა რომ კი ციხეშია და პატიმარი რაზე ალაპარაკი სოლიდარული ვიყო მის როგორც პროფესიის როგორც ჟურნალისტის თუ სოლიდარული ვიყო როგორც დამნაშავეს გამოუცხადო პროფესიის სოლიდარობა იმიტომ რომ მე ფაქტი ხო ვნახე მე როცა მაკავებდნენ თქვა და სხვებს რო აკავებდნენ მართლა სრულიად მოგონე მაშინ ეს სოლიდარობა მე არ ვამბობ რატო ჩემზე დამარებო თავი სადღაც ხო უნდა შენ ხო მაგალითი უნდა ვიცოდე შენგან მაგრამ დღეს ხო შენ დამნაშავე ხარ ხელი დაარტყა ხო პოლიცია დამნაშავე როგორ გეკადრებათ ეს გამოხატვისუფლება ყოფილა გამოუშვათ მაშინ ყველა პატიმარი ვინც კი პოლიციელთან გადაცდომაზეა და აღიარებს ხო რომ მოუწია პოლიციელთან მამაღალი საუბარია ისეთ რა არის საერთოდ მე ჩემი პოზიცია ეს არის რომ უზნეობასთან და უკანონობასთან სოლიდარობა არ შეიძლება იმიტომ რომ შენ ხდები ზუსტად ისეთივე ხო არაფერთან ჟურნალისტური სოლიდარობა რას ნიშნავს ჟურნალისტური სოლიდარობა პირველ რიგში ჟურნალისტი ხარ შენ პედაგოგი ხარ პარლამენტარი ხარ თუ ვინც ხარ უნდა იყოს ზნეობრივი და კანონმდებლობა აი ესეც რომ მორალი და ზნეობა რომ გაქრა ამ გამოხატვისუფლების შედეგად და ის როგორ გიცხადებდა ის კარელევა მარგო როგორც მამა ეძახდა იმას მარგველაშვილს რომ მრავალფეროვანი სექსი მაქვსო ეს მისა ჯერ რა კაცის სალაპარაკოა ვინახა რომ გამოდიხარ და ლაპარაკო რა ინტერესებს შენი მაგრამ ესეც ვითომ ამითი ისეთი გახდა რა მისაღები ყველა ხო თან კარტოფილი მოყავდა თან ქსოვდა ხო
და ამას ამბობდა. ანუ ეს მაგალითი იყო რა იმის. ანუ ისეთი ევროპული ის რა ქვია. ნამდვილი კაცის ეტალონი იყო რა თავის. რომელი კაცი უყვება ეგეთ რაღაცებს საჯაროდ. თუნდაც გონოდა. საერთოდ ნებისმიერ წყობაში, ნებისმიერ სახელმწიფოში ყოველთვის ოჯახი ხელისუფლებაში მოსული და ანუ თანამდებობის პირი ოჯახი ძალიან დახილცეული ოჯახი და შვილების ყოლა ეს ყოველთვის არის ისეთ კულტურაა და ისეთ ტრადიციაა ხო ბერძნებიდან დაწყებული იქ ასაკის მიხედვითაც ქონათ ხო ეხლა 25 წლის კაცზე იქ ვერავინ ვერ იტყოდა აი თავის გამოცდილებას გაძლევდა და ოჯახიც უ იყო მნიშვნელოვანი სხვა შორის ნუ ჩვენ ვიცით რომ ბატონო ბიზნესმენის ეს ანიშნულოვანი ფაქტია და იგივე მას არაერთხელ მეც როცა ვარ მომსწრე და საუბარი იყო ის ძალიან არ ატარებდა იმ ფრაზას, როცა გაიგებდა რომ ოჯახი დაშორებული და რატო და ახალგაზრდა ის და მისთვის ოჯახი მრავალშვილიანობა ეს იყო ძალიან შესამჩნევი იყო და ვიცი ჩვენ რამოდენიმე ფაქტი რომ ზოგ-ზოგიერთებს გაუბრას და რა ანუ რჩევადარიგებას მიცა რომ არ შეიძლება მოღალატე იყო როცა ესეთი ოჯახი ყავს და მისთვის ეს ოჯახი ძალიან მნიშვნელოვანია და იმიტომაც ჩანს კიდევაც ხო ბოლომდე ეს კაცი თავის ოჯახის ღირსებას იცავს კი ბატონო ქვეყნის ის მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია მაგრამ იმათ რა შეაინტერესა უსუფაშვილმა შეიძლება გამოვიდეს ესეთ რაღაც თქოს რომ უსუფაშვილს ისეთი სისულელიც აქ ნათქვამ რომ მე ჩემს შულს ქვეყნის პატრიოტად არ ვსდიო ხო გახსოვთ ხო და ჯერ ეს ერთი ეს უსუფაშვილი თავიდან ბოლომდე იმ ახალგაზრდა იურისტების სოროსის ფულით იყო უბრალოდ პირდაპირ პარტია ვერ იღებდა დაფინანსებას და აი ამათი ხაზის გავლით მე ვიცი რომ ფინანსდებოდა ეს პარტია თავისთავად და იგივე რომ ახსენე რომ ტროცკის და ბოლშევიკების ის deep state ზუსტად იგივე გარყვნილების და უზნეობის ახლა ვიცი ჩვენ იქ რამდენი მამაცვავალი იყო იქ აურ ხელისუფლებაში ხო ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო რომ ის რომ კომკავშირლებს რომ ავალებდნენ რომ სექსის თავისუფლება რომ ვალდებულია ყველა კომკავშირელი ანუ ასე ჩამოიაროს ხელს აგუგმანები და იგივე ხდებოდა აქა ხო ახლა ვიცი ჩვენ აღარ დავასახელებ ერთი რომ გამოიცვლიდა ცოლს მერე მეორეს მოყავდა მესამეს მეოთხეს და ეს როგორც შვედური ოჯახებში იყო ხო წრეში რომ და აი ეს წამოვიდა აბსოლუტურად უცხო და განსხვავებული ჩვენი ქართული მენტალობისთვის და ტრადიციით. თავარი მზეთ უნახავისთვის კიდე ყველა უნდა პირველი ღამის ის ქონდა კი ეს ახლა არაფერს არ ვიგონებ ჩვენ და ვიღაცას ხელი მოტეხა ვიღაცას ისა ეს ყველაფერი სხვათა შორის ქალბატონები იმის ხარჯზე რომ მას სადღაც ეთყობა მის სექსუალური ფანტაზიები და უკმაყოფილებას მინისტრებად დაგვინიშნა. ვიცით ესეც იყო. ეგეთი ხალხიც ვიცით ჩვენ. არა საოცრებები ხდებოდა. უბრალოდ არა და ყველაფერი იცის მე რა მანდაში. აი ეს არის ამის ამათ რატო გონიათ რომ ხალხი თუ არ ყვირის ამაზე რომ ეს დაბალულია. ყველაფერი იცის. იმის არ იყოს იგივე ეს მზიას ამბავი მაგას გაიხსენოს რას უშვებოდნენ ციხეში ქალებს ნაციონალების დროს ჭირდებოდა თუ არ ჭირდებოდა რომ აჭრიდნენ საშვილოსნოებს ამას იმას ნუ ცოტა პარალელი ხო უნდა გაავლონა რა რაღაცასთან რომ იძახო რომ ის რა ის თუ ესეთი იყო მეც ეს არ აქვს მნიშვნელობა იმან რაც გააკეთა და რაც ჩაიდინა ამის პატიება არ შეიძლება მე ძალიან მომეწონა როცა მგონი პაპუაშვილმა ახსენა იმისი ნიურნბერგის პროცესი ეს უნდა ერთხელ და სამუდამოდ ჩატარდეს რომ სხვა აღარ გაბედოს არასოდეს აუცილებელი რაც გერმანელების ამ ერმა ამით ხოთა შორის თემსოფლიოს პასუხი აგო იმ ევროპამ შვა ის საშინელი მოსტრი ხო რა თქმა უნდა და დღემდე იხდის მაგის იმას პრეფერენციებს და რაღაცას მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ხა მე უკვე ვფიქრობ რომ ევროპის საქმე წასულია ხა თვითონაც ხდებიან ამას ალბათ რაღაც აი აქვია წყალწაღებული ხავს ეკიდებოდა იმიტომ რომ ეკონომიკა დაენგრათ ამ სანქციების და იმის გამო იქით რადგან ჩავარდნენ ხო და აქეთ ამან საერთოდ ის მრეწველობა აწია იმისი რა ქვია სამხედრო მრეწველობა ისე რომ არ ვიცი და ეხა უკვე მე პირადად მეცინება მაგრამ ისეთი განსამჩნევა რომ შეიძლება ტრამპა პუტინის ხელით ევროპაც შიც გაუშვას და ხო ამერიკელების სურვილი ეს ყოველთვის იყო ასე ხო ეხა და თავისთავად ევროპის ეხა ინგლისი და საფრანგეთი ყოველთვის დაპირისპირებაში იყვნენ რუსეთთან პირველი ვისხაროთ ერთმანეთში ომი ერთმანეთსაც ებრძოდნენ და მერე კი ბატონო ხო რუსი მათაც და ხო და აი ეს ცნობილი ბისმარკის სიტყვები მახსენდება როცა მან მეფეს უთხრა ხო იმ ჰერცოგს უთხრა რომ დაუბარა რომ არასოდეს არ იომო რუსეთთანო და აქ ძალიან დიდი ისიდო იმიტომ რომ პირველი როგორც კი რუსეთთან ჯერ ერთი რუსეთთან ბრძოლა სრულად უაზრობა იყო იმიტომ რომ ის ხდებოდა ბისმარკმა კარგად იცოდა რომ დამარცხება და მეორე კიდე ზუსტად იცოდა რომ ზურგს უკან ეგრევე გაიხსნებოდა საფრანგეთი ჩაარტყავდა განჯას რაც ყოველთვის იყო ეგენი სულ იმაშვებოდნენ ერთმანეთთან დაპირისპირ საფრანგეთი ინგლისი სულ
და ეხა ავიცი ხა ამ დროს იმათ ძალია ჩვენთვის, ჩვენ ვართ პრობლემა. მაგალითად როტისთვის. ზელენსკის ძალია ჩვენთვის რაღაც ისულელებს ეს მე არ ვიცი საერთოდ ეს მასხარა სად იპოვნეს. და რა გააკეთებნის, იმიტომ რომ მას ეხა რო იძახის რაღაც მოლაპარაკებები, მე ვფიქრობ რომ არავინ არ დაელაპარაკება მაგას და სხვა გზა არ აქვს, იმიტომ რომ მაგას აქვს ერთი ისა რომ ან უნდა ომი გაგრძელდეს, ან არ ვიცი სადმე ჩამოკიდებენ. თვითონ უკრაინელებს რა რეაქცია აქვს, არ იცით რა უკნა. ხო, ბოლო უკრაინელამდე, რაც ჩვენს უნდა იგივე დაგმართლოდა, ხო და მე პარტიზანული ომები გავგვემართა. ჩვენ უბრალოდ იქნებოდა ძალიან მოკლე დროში, მოხდებოდა? არა, ჩვენთან ერთ მხარეს აღმოსავლეთში ერთი ისა და დასავლეთში მეორე დამთავრებული იყო ჩვენი აბა. და ვინ იყო იქ იარაღის დამჭერი ის, რა ქვია, აფხაზეთის ომის დროს, როდესაც ელჩინს მრჩევლები ეჭდა 4 ამერიკელი ისე არ დაწყებულა ეგ პროცესი და არც აგვისტოს ომი არ დაწყებულა ისე და იმ დროს 7 წელი ამ პატარა თბილისელმა ბიჭებმა არაფერი არ იცოდნენ და იარაღი პირველად ნახეს, ხო? მოახერხეს ის, რომ 7 წელი შეინარჩუნეს კოდორი, რომელიც ამ მზეთუნახავმა გადასცა იმას, იმიტომ რომ ჯერ ზემო აფხაზეთი დაარქვა, რომ ვითომ რაღაცა გააკეთა და მე საერთოდ მიცა და დატოვეს ყველაფერი და წამოვიდნენ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ევროპა ან ხდება რა დღეში არიან და ცუდად არიან, ძალიან ცუდად არის მაგათი საქმე და თუ ვერ ხდება კიდევ უფრო მაგათი უბედურება, იმიტომ რომ ხა რაც არ უნდა იყოს, ამერიკას ეგენი ვერ მოერევიან. გამორიცხულია ეგ. გამორიცხულია. სურვილიც ამერიკას პირიქით აქვს, რომ რაც შეიძლება მას შენი ევროპა არაფერში. სხვათა შორის გერმანელებს ეხლა ჩემი ეჯახს ერს ვლაპარაკი და სხვა შორის აი 1-2 დღის უკანაც ჩვენს მოვიძიეთ ეს მასალა და ინტერნეტში ცნობილია. გერმანიას ახალი თავსატეხი დაატყდა თავს, რომელიც ნენელა უკვე დაწყებული იყო. მუსულმანები გამოდიან აქციები და ითხოვენ, რომ მუსულმანური კანონები ძალაში შევიდეს. ისინი ამობენ, რომ ჩვენ ვართ გერმანიის მოქალაქეები, ჩვენ კარგად ვიცით ახლა გერმანიაში თურქების ოდენობას, ისინი სტატისტიკას კი მალავენ, მაგრამ თურქების არის მთელი გარეკუება, თურქების არის მთელი გასტრონომია, თურქების არის თურამის აპარიკმახე რო არსებობს და ეს ბიზნესი მათია. ამათ გარდა და ისინი უკვე გამოდიან მუსულმანები, ახლა აქ თურქები არ ვიცი რამდენად არიან ახლა ესე მე უბრალოდ ისინი პროცესიერად იქცევენ აზე ლაპარაკი, მაგრამ აი ეს მუსულმანები სერიელები და ეს ვინ შეიყვანეს და გახსოვთ ხო მილიონი არის, მილიონზე მეტია. ეგეც ამერიკის ის იყო. ხო, კი ბატონო, ისინი ითხოვენ ახლა აქციებია პირდაპირ. უბრალოდ ისე გერმანიის თავარი არხებიც არ აშუქებენ ამას. YouTube-ზე დევს ეს აქციები და გამოდიან ანტიგოსე ამობენ. რომ პირდაპირ აქციები ისინი ითხოვენ მუსულმანური კანონების დაწესებას და აქ აღარ საუბარი მხოლოდ მეჩეთებზე და ასე შემდეგ. თურქულენოვანი სკოლების გასასწლებია ისინი თხოვენ. წერდა ცივილიზაციათა შეტაკებაზე, რომ მოვადრო და აი კულტურათა იმას შორის. აი სხვა შორის მაგასაც მინდოდა შევხებოდი, რომ აქ რაღაცა სამიგრაციო პოლიტიკა უნდა გადაიხედოს, რომ არ შეიძლება ამდენი არავის არ ვერჩი, ყოველას თავის ქვეყანაში გაუმარჯოს, მაგრამ ამდენი ირანელი, ამდენი ის რო ჩამოდის, მოქალაქეობას იღებს და მე ყიდულობს და თან სამსახურს იწყებს, რო კითხო სამუშაო არ არის, ეს ქართველები გარბიან გარეთ ვიღაცების ღამის ქოთნების ატარებლად და მშენებლობებზე და კაფეებში და იმაში მონაწილე, რა ქვია, მუშაობენ და ისინი ჩამოდიან აქა და რაღაცას უნდა შეიზღუდოს, რომ არ გაიცეს მოქალაქეობა, არ მიეცეს სამუშაო უფლება აქ. ხო, ვინცაც დაუშვათ სამი თაობა მაინც აქ არ ყავს დაბადებულ და გაზრდილ, იმათ რაღაცაერთ ეს ცოტა სიმკაცრე არის. სხვათა შორის ობიექტურობა მოითხოვს თქვათ, რომ მიდის ამაზე საუბარი, გასრდება ბინადრობის მიღება, აქ ხდება ბინადრობის მიღება. ასევე სხვა შორის გუშინ იყო სტატისტიკა თუ არ ვცდები თუ დღეს 26% შემცირდა უცხოური ინვესტიციების შემოსვლა. ანუ ეს ეკონომიკაზე მე არ უყურებ როგორც ეკონომიკის კუთხე, მაგრამ რეალურად ის რომ მართლა იყიდე და გაყიდე საქართველოს და ნინიას ბაღივი დღეა იყო და გვახსოვს სააკაშვილმა რაც ხნა წასulis წინა დღეს 30000 თურქს რომ მოქალაქეობა მიცა, სხვა შორის დაიწყო ამ ბინადრობის მიღებაზე საუბარი და ანუ გართულებაზე საუბარი და ასევე ინვესტიციების შემოსვლაზე. და შემოსულ იმაზე, რა ქვია, პროდუქციაზე მე მგონი რაღაცა ტრამპს თუ დააწესა, ეხა იმას თავის ქვეყნის ჩვენც ხო გვაქვს ჩვენი ქვეყნის
დაინტერესებს. აი რაც შემოდის ძვირად და ჩვენგან იაფად გადის. ჩვენც უნდა რაღაცა დავაბალანსოთ ეს და რაღაცა მოვწყოთ. შიდა წარმოება უნდა განვითარდეს და სოფლის მეურნეობა აუცილებლად ეს არის პირველი რიგის ის ახლა რამდენი ახლა იმას ლუკაშენკოს ბაჭკა ეძახიან იმ ბაჭკას კი აქ აწყობილი ყველაფერი და მეურნეობა და მუშაობენ და პროდუქციას არც ერთ ქარხანა არ დაკეტილა იქა ხო? ის ყოველდღე მკაცრად აკონტროლებს ამ ჯართში რო გაუშვით ყველაფერი რატო? იმიტომ რომ სავალუტო ფონდმა ჯართი აწარმოეთო, რითი უნდა გვეწარმოებინ და დავჭერი დავხერხეთ, სულ ვიძახი რომ გათბობის სისტემა ხო დავჭერი და გავიტანე ჯართად. და ეხა იმ ჩვენი გატანილი ჯართიდან თურქული ქვაბები შემოდის და ყიდულობთ აქ წესხლის პასად ხო? ძალიან ბევრი სისულელე გაკეთებული, პროცესს გაგვაკეთებინეს ამ ძალიან ევროპული იმითი და მოთხოვნებით, რომ ესქენით ისქენით, ბევრი სისულელეა ძალიან გაკეთებული. ეხა ამას ხო და იგივე შეიძლება ეხა გზაში ვლაპარაკობდი, რომ ისო აი შეიძლება ჩვენცო დაგვიწესონ, რომ ჩვენი მოქალაქეები რომ უცხოეთში მუშაობენ, რომ იქაც რაღაცა ეს მიგრაციის პოლიტიკა, მაგრამ ჩვენი მოქალაქეები იქ რომ მიდიან და ეს ვიზა ლიბერალიზაცია, აი როგორც აი გასტარბაიტერები რომ ჩადიან და თავს იყრიან ხო რუსეთში და მოსკოვში. ამ პრინციპით ვიყავთ ჩვენები და არა იმიტომ რომ აქ ლაპარაკია არა ირანზე და კი ისე პარტნიორები ვართ და ვიღაცები ხო თურქები მეგობრები მაგრამ ყველა მეგობარი ჩემთან მე რო უნდა დამაჯდეს სავზე კაცო და აქ ჩამოდიან რეზინის ხო არ არის საქართველოს და თბილისში როგორც იგივე გადავხედე ევროპის ქვეყნებში როგორ არის გამკაცრებულია შენ რაც არ უნდა იყოს აგერ ტრამპმა დააწესა ბოლო 5 მილიონი დაждდება ამერიკის მოქალაქეობა რა ქვია ფარა გადმოვიტანეთ ხო რაღაცა ხო შეგვიძლია ჩვენც რომ მივაძოთ ასეთ ქვეყანას არა დემოკრატიის იმას კიდევ ერთი ის გამახსენდა ეხლა თქვენ რო ახსენეთ აი ემიგრაციაზე ევროპაში ჩვენები რო არიან პოლონეთის უმსგავსო საქციელი კიდე რომ უმსგავსო რა ესე იგი პოლონელებმა მთელი ვითომ ოპერაცია ჩაატარეს 30 ქართველი არალეგალი დააკავეს და საჩვენებლად მთელი ტელევიზიები და გამოუშვეს და გერმანელებმა სხვა შორის ეს რამოდენიმეჯერ გერმანელებმაც გააკეთეს და მაშინ გერმანიაში ვიყავი და სხვა შორის ოჯახის წევრებს რომ ერთად რომ ნახეთ ეს ინფორმაცია ესე იგი აი ჯორჯიეს ბანდიშის გეორგი ბანდიშის ანუ დავიჭედ და რასაც იქ ხა სერიალები შვებიან და ეს ჩასულები. ხო. მაპატიეთ ხაბატორობაა, მაგრამ ყოველ დღე თუ არა, კვერაში ერთი გაუპატიურებაა. პოლიციაზე დარტყმა ხელისზე და დანაგვიანება და იქ როგორ იქცევიან ხა თუ ვინმე მისმეს და განსაკუთრებით ემიგრანტები და ამ ემიგრანტებს რაჭირთ ამ გერმანიაში რომ მეტი წილი მოწამლულები არიან და მიშისტები არიან მაგრამ თქვენ ხო ხედავთ და იცით რა ხდება თქვენ ქალაქებში სადაც ცხოვრობთ თქვენ ხო მართლა ცხოვრობთ და გადასახადს იხდიან და ძლივს მართლა და წესრიგ კეთილსინდისიერად მოიპოვეს მეგობარი იყო ცოტახნის გერმანიაში არ არის შედარება გადაშავებულია მთელი გერმანიაო იმიტომ რომ ისინი რო ჩადიან იქ ხო თავისი კულტურა ჩააქვთ და თავიანთი წესები ჩააქვთ ეხლა მე ყველამ თავის წესი რომ მომახვიოს თავის აღარ დავშები საერთოდ ჯერ ეს ენობრივი ისა რომ ტაქსს გამოიძახებ ტაქსმისტმა არის ის ქართული არც აწაგიყვანოს საჭმელის გამოძახება გინდა იცით რა არის ეს გლოვოზე სულ უცხოური კომპანიების არის ვიცი ქართველები აპროტესტებდნენ რომ ნუ ასაქმებენო მაგრამ მეორე მხრივ ისე კარგად გაუტყბათ თბილისელებს და ქართველებს ეს მოტანა მიტანის ის რომ არებს აღარ უნდა წავლენ გამოიძახებენ რა მოუტანენ სახში კი კარგია ეს ერთი მხრივ ხელსაყრელია მაგრამ ნუ მეორე მხრივ რაღაცაზე ხო უნდა იფიქრო აქ იცით რა არის მერაბ რომ თუ აი ისეთი ადამიანი არ მოვიდა ვისაც მართლა თავის გადადება შეუძლია სამშობლოს ხა იგივე დეგული ხუჯერ ააფეთქეს ბატონო და ის იყო ადამიანი ვინც აი მართლა თავისი ქვეყნისთვის იხტოდა და ნუ ბევრი გააკეთა მაგრამ ძალიან ძნელია რასაკვირველია რაღაცაები დათმო და თავი გაწირო მაგრამ ჩვენ მეს დავიწყება ესე ვიყავით სულ ამითი გადავრჩით ეხა ვერავის ვერ მოთხოვ ცოტნე დადიანობას და დემეტრეს დავდადებულობას მაგრამ რაღაცა ფორმით უნდა შეგეძლოს აი სასწორზე რომ დააყენებ რომ შენ თავის გადადება შეგეძლო. ბოლოს და ბოლოს რაღაცა მიმართულებით, აი განათლებაზე ხო აი განათლების სამინისტრო, განათლების მიტა, აი აქ უნდა არ ვიცი, მართლა უნდა და მსხვერპლ შეწირვას არ მოთხოვ, არ ვითხოვთ, მაგრამ აქ არის 24 საათი შრომა საჭირო, მართლა უნდა იშრომ, როგორც ედისონმა მე-1000-იანთებაზე აანთო ნატურა და არ ვიცი მე დავინჩიზე და იმაზე რომ გავიგებ და მარტო იცხოვრება ესენი 24 საათი შრომობდნენ, ხო? იაპონელების მაგალითი ავიღოთ. იაპონელებს არაფერი არ გააჩნიათ. არანაირი ბუნებრივი რესურსი არ აქვს იაპონიას და პირიქით კატაკლიზმები აქვს, მაგრამ ერთადერთი რამ გააჩნიათ შრომა.
ტრადიციული ქვეყანა, რომელსაც შრომა იაპონიაში ვერ ნახავთ ქუჩაში გაჩერებულს ადამიანს, რომელმაც ჯერ კითხოს როგორ ახარ და მერე კიდე იმან კითხოს, აუ შენ სახში როგორ ახარ. ნუ კი, ისა თავი ტრადიციები არ ამობენ, მაგრამ ვერ არ არსებობს ჟესტიკულაციის ენდა შრომობენ და თან აქვს კატაკლიზმები თავზე, ყოველდღე ცუნამი და ეს და ჩვენ ამ დროს ამ შრომასთან ერთად გონებას არ ვიცი ღმერთმა რაღაც უნიკალურად გამოგვარჩია, ხო? მართლა არის, ეხა მარტო იმ ახალგაზრდებზე რო ვლაპარაკოთ, ნახეთ აქეთ მოვიხდოთ როგორი თაობაა, ხო, რამდენს იცნობ თქვენ, რამდენი სტუდენტი ყავთ, რომელსაც რომ მისცეს საშუალება და მაგალითი ანახო, როგორ იცით დოულად შექმნეს საკუთარი ქვეყნას. ჩვენ ხო ვიცეს მაგალითები, ეს სპორტსმენები, კაცო, ხო შრომით შექმნეს ეს. ეს უზადოშო ამ ძიუდოისტებზე და აი რომ ლაპარაკობთ ხოლმე ხანდახან ისე მარტივად გონიათ რაღაც ბრძოლა რა სპორტებია, ნახეთ რა. ეს არ არის ესე და ხო შეიძლება რაღაცა მაგალითი იყოს პოლიტიკაში, ანუ განათლების მინისტრიც არ ვიცი რაღაც არ ვიცი გამოიყვანოთ ღვაწლმოსილი მეცნიერები, არ ვიცი პედაგოგები, არ ვიცი აი ხა თავის დროზე მესუ მახსოვს სანამ ჯერ კიდე არიან. მესუ მახსოვს ეხა ნუ ბრუნდებით ისევ რა თქმა უნდა თქვენ ხართ ეხა ჩვენთან და ბატონეზოზე არა აი უანგაროდ მოემს ოღონდ და უანგაროდ მოემსახურებოდნენ ხო როგორი ის სიმკაცრეს სწორედ ეს იყო ის კრიტიკაც ეს არის სხვა შორის მე მახსოვს აი ეს უშუქობა და ის რო იყო დედა მაშინ უნივერსიტეტში მუშაობდა ლექტორი ინგლისურის მე ერთ-ერთ გამოუშვეს მე ისევ დაუძახეს იმიტომ რომ კადრები არ ყავდათ და გამოუშვეს იმიტომ რომ ამერიკის საელჩოს ვიღაცა თანამშრომელმა ჩაუტარა ტესტირება 40 წლის სტაჟი ჰქონდა და დედა მახსოვს ყვებოდა რომ გამოყინულ უნივერსიტეტში დადიოდნენ მაინც და ლექციებს ატარებდნენ გესმით თქვენ ის რო დაიწყო ეს არის თავგანწირვა? ის პერიოდი დაიწყო და ნუ ეხა სახშია მომწოთას აღარ შემიძლია უკვე წამოვიდა სახში და ნუ ეხა დღევანდელი თაობას კიდე სხვა შორის ეხა ასეთი არ ვაყენებ ყველა შეურაცხყოფს მაგრამ უცოდინარი სტუდენტი რო მე ლექტორი ხდება ეს თლად კატასტროფაა და პლუს სადმე თანამდებობაზე რო აღმოჩნდება და ბოღმაში გაზდილი რო არის და ამ პროპაგანდაში მოწამული ეხა ეს რაც იზავს ის ეხა რო შეხვდება მაგალითად თქვათ იგივე ქალბატონი ბაიამაშუკელიანი ხო ხდებით იმას ანუ რაშია გაზრდილი და მე კიდე ფურთხების გამოსტარო აქვს ჩაბარებული და როგორია ის გია ბუღაძე როგორია ლეონარდო და ვინჩი და ესე ყველაფერი ესე მოსულ მაგრამ იცით რა არის აი ბოლოს კინო აი 5 წუთი რჩება კარგი ამ ყველა ეპოქას აქვს მართლა მტერი ყოველთვის ყავს ანუ სიკეთეს ანუ ბოროტება ყოველთვის რაღაც მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ხო რაღაცა უნდა დაუპირისპიროთ მართლა ამას ხედავთ ხო ანუ მაქსიმალურად როგორ უნდათ ანუ ისტორიის შეცვლა კი არ არის თქვენ აქცენტ ისტორიის დამახინჯება საერთოდ დამახინჯება რო იყოს კიდე რაღაცა საერთოდ სულ სხვა ისტორია ეხა ნუ სააკაშვილი ცნობილია რომ მან თქვა რომ მე ვარ ანუ თანამედროვე საქართველო მე ვარ მან ეს თქვა სკოლის სიგნებშიც მან ეს შეიტანა ხო დაიწყო ხო ესეა რა და მან ამაზე და რავი რა არაკეთა და ეხა ნუ ხო ხტები და საერთოდ არავიზე აღარაა ლაპარაკი მიუხედავად მაგისა ეხა მე ძალიან მესიმპათიურობა ეს ყაველაშვილი არ ვიცი ვის როგორ ну კარგი ტრადიციული ქართველი კაცია და არიქა დიპლომი და კონი ამგვარს დიპლომითან და სააკაშვილი რითი უკეთესი რომ გამოვიდა და იმას პომპოსმა ფეხები ვერ მოჭამა თბილისში ბუში რომ სად იყო საერთოდ ბუნებაში თბილისში და ისტორიკოსის შვილია სანცარა უწვინო და მზეც უნახავი ახლა გიული ალასანია რომელიც ეგ ცალკე თემაა საერთოდ მაგას ახლა ეთერში აღარ არა მესმის უბრალოდ რა არის ცით რომ აი ჩვენ ახლა გვიყურებს აუდიტორია ხო უამრავი ხალხი გვიყურებს ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობს კი ბატონო 80% არის ის მოსახლეობა რომელიც ის უმცირესობაა რომელიც ზეგავლენას ახდენს უმრავლესობაზე მაგრამ რამდენი ღირსეული პედაგოგია რამდენი ცდილობენ კი ბატონო კი მადლობა მართლა ამ შემთხვევაში მადლობა იმ ხელისუფლებას კონკრეტულად რამოდენიმე ადამიანი და რა თქმა უნდა ხა ბიზნესში რომ რაღაცებში ბოლომდე იბძვის და ნუ არის აქ თა ბევრი რაღაც მაგრამ რამდენი ადამიანი გვისმენს, გვიყურებს, ან და ვიცით, ხო, ქუჩაში არ ვიცნობ ყველასა. არა ყველა საშუალება რომ მოხდეს ტელევიზორში ან რაღაც სოციალურ რაღაც დაწეროს, მაგრამ რამდენი მზად არის მართლა სრულიად უანგაროს ემსახუროს თავის ქვეყანას. რამდენი და ეს ყველა ეცენ ყველა უმეტესობი არიან გაჭირ მოდი თქვა რა ჩვენ ხა გაჭირობა არა ვარ ჩვენ ხა პოპულარობაში როგორ გაჭირებაში ვართ ხო მაგრამ მიუხედავად ამისა უპირველესი დგას შენი სამშობლო ზნეობრივი მორალური და შენი შვილების და მომავალ თაობას გასმია როგორ ხარ გაზდილი მაგასაც მნიშვნელობა აქვს
და ვის ოჯახში ხარ გაზრდილი, იმიტომ რომ მე რომ მეგონა რომ არიქა ტრადიციული ისეთი ოჯახები, ისეთი რაღაცები გამოაგდეს იმათ მეშვილებმა და ახლობლებმა, რომ თვები ყაღზე დამიდგა. აღარ ვიტყვი ვინდა რა. მაგრამ ნუ აი გაოგნებული ვარ. ელიტების წარმომადგენელი და და მე მაინც ვფიქრობ, რომ უფრო დადებით ნოტაზე დავამთავროთ. ჩვენ ესეც ჩვენი განსასწრელია და ეს უნდა გავიაროთ, ხო? ღმერთი განსასწრელს უგზავნის იმას, ვინც უყვარს. და იმ მთელი ისტორიიდან და ბიბლიიდან და იმ მთელი ეზოთერული და რაღაცა უფალი არ გვწირავს და არ გავს. ჩვენ რაღაცის გამო ამდენი საუკუნე გადავჭით, ხო? და არ ამგონია ხარ რომ ის რა ქვია, ამ ვიღაცა LGBT-ების და იმის გამო გავიწიროთ. ზუსტად მაგიტომ რომ ვიბრძვით, ნუ გეშინი მცირე საწყოს მოგეცემ ძალა საბოლოო და დიადი გამარჯვებით, რომელიც თელსოფლიოზე მოიწევს, რადგან დაიმარხე და შემოინახე სიტყვა ჩემიო და ეს სიტყვა არის ზუსტად უფლის სიტყვა. ზუსტად ეგ არის. ასე რომ ეგრე არ არის რა ვიღაცებს რო გონიათ რომ ძალიან ვითომ რო იქ დადგნენ და რა ქვია შობაზე იქ ეკლესიასთან რო დადგენ და მეორე წუთში მოტრიალდებიან და პატრიარქს ლანძღავენ და შუათითებს უბოს დაწვავენ უფლის გამოსახულებით ეს ავსტრია. ამიტომ მე მაგათი არ მჯერა არავისი და ვინც იქ დგას და მაგათ გვერდზე დგას არც იმათი არ მწამს არაფერი ვერ დავიჯერებ რომ იმათ 105 დღე დაბინდებული როგორ უნდა იყო მე ვიცი ბევრი ადამიანი უკვე მე 50 დღეს იქ აღარ იდგა და მადლობა ღმერთს რო არის ეს ახლა მეც მაქვს ხო ანუ ჩემი შვილის თაობასთან შეხება და აგიჟებს ეშმაკი აგიჟებს და შეჩენილი ყავს და ეს არის სექტა ეს არის სექტა შეპყრობილების სექტა რომელსაც მე არ ვიცი გამოლოცვა უნდა მაგათ თუ რა უშველის და მე საერთოდ რუსთაველს როგორ მისა სტალინმა ის შემოატარა ხატი მისი რა ქვია ქსენია პეტერბურგელის თხოვნი და ახაც რაღაცა ეგეთი უნდა გაკეთდეს და საერთოდ აირძალოს იქ კუჩაში დგომა არ შეიძლება რომ წავიდნენ და იმის კოჯრის ტყეში ჩაატარონ რაც უნდათ ხო დაგვანებონ თავი კაცო ვიღაცები წავიდნენ თურმე საქართველოს და ჯანდაბაში გზაქონეს უწავიდეს უყველა ვისაც არ უნდა ეს ქვეყანა და ანგრევს. წავიდეს. დიდი მადლობა, მოკლედ ქალბატონი ბაიამოშვილი პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი იყო ჩვენ დღევანდელი ღამის თემის. ყველაფერზე უნდა არა პოლიტიკაზე რაზეც ვისაუბრე, ეს პოლიტიკა, მაგრამ დიდი მადლობა თქვენ და იმედი მაქვს რომ კიდევ ხშირად გვეწვევით და ჩვენ ახლა ვცდილობთ რომ უკვე უფრო მეტად გვინდა რომ აი ეს ოსქსელებში განვითარდეთ და იმიტომ რომ მართლა ის თაობა რომელზეც ლაპარაკობთ რომელზეც თქვენ გულით თქვათ მოსაბრუნებელია ეს თაობა და მე ხა ჩვენ ალბათ ჩვენ შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში რა ჩვენ ვიცით და ჩვენ არ ვდებთ ხა რაღაცაზე თავს ხო მაგრამ ნუ ჯობია რომ აი მართლა ის ხვარი ვიყო მე ჩემ თავზე ვამბობ რომელიც რაღაცა მიყვება იმას ოღონდ და არა ის ვირი რომელსაც გონებოდა რომ უფალი რო შევიდა იმაში არა მესმის მაგრამ ამ გაგებით ხო ისე რომ რაღაცა ესე გონივრულად რაციონალურად და მაინც გვინდა რა ეს თაობა მოსაბრუნებელია და ამ თაობასთან საუბარი აუცილებელია მით უმეტეს თქვენ თონას თქვით ну ლექტორები მე არ მინდა ხა თქვენ კოლეგებს ეს გამიდეს მაგრამ მე ხო ვიცი და ხო ხვდები ანუ რა ხდება უნივერსიტეტებში ხო ну აი დავით ახვლედია მეც ხომ მეც იმ ჟურნალისტებს კოლეგებად არ ვთვლი ну ამბობ რომ კოლეგები არიანო და მესმის ამ შემთხვევაში დათოსის და თქვენიც მაგრამ ну საუბარი აუცილებლად საჭიროა იმიტომ რომ კომუნიკაცია კითხვების დასმა ყველაზე მთავარია და შემდეგ პასუხების მიღება. თანიცით რა არის მე რა ვაძლევ საშუალებას აი როგორც იტყვენ ვეგავარიცა რომ აი ამოიღონ რაც აქვს. არასოდეს არ იმას მიქნია რომ შენ აქციას უდადიხარ მე ხა გამოსწაზე ნიშნე და პირიქით ილაპარაკო. ნუ ამ ლაპარაკში მეც მეუბნები უხსნი და რაღაცებს გებულობენ იცით? აბავშვებთან არავინ არ მუშაობს. სხვათა შორის აი კითხვები და კითხვებზე პასუხის გაცემა ეს არნიშნავს რაღაცა მონასტერში ვიყავი დაახლოებით 1 თვის განმავლობაში დავით გარეჯში და ნუ არ არის ხა დავით გარეჯი ისტორიულად 6000 ბერი აწამეს, მაგრამ დღეს სამწუხაროდ, მაგრამ ნუ რამოდენიმე ბერი ცხოვრობს და რაღაცა მუდმივად ერთ-ერთი ბერი მოვიდა სხვა მონასტრიდან და ალბათ რა ვიცი, დამიჯდა და გვერდზე უფრო მეტი დრო ქონა მას, მაინც თუმარი იყო მოსული და ну მე რაღაცა ბევრი კითხვა დაუსვი. ძალიან ბევრი კითხვა დაუსვი, რაღაც მეკითხებოდი კონკრეტულად ამ თემაზე. მე გამომხედა და მითხრა შენ ამ ბერებს აქ არ ელაპარაკებიო და ну არც გამიცია პასუხი და რამოდენიმე მე ერთ-ერთმა ბერმა გაიარა და დაუძახე ერთწამით მოდიაქო რა არ მინდა სახელი დავასახელო. მოვიდა ეს მამაოს ბერიც და გავგიჟდებიო ბიჭო როგორ შეიძლება ხაც კითხვები აქვს ამდენი მონასტერში ჩამოსულიაო და ამდენი კითხვები აქვს და ამაზე არ ელაპარაკებითო კითხვებზე პასუხი გაეცით. და მე მივხვდი ანუ ეს რა იყო ანუ ეს იყო ანუ და ხა მის კი არ რომ მაგრამ
ანუ აი ამ კითხვებზე პასუხის გაცემა იგივეა ხო ხა სტუდენტები რომლებსაც თქვენ და ჩემთვის ბევრ რაღაცა იყო ის რომ სხვა შორის სხვადასხვა ამოხსნიდი რაღაცა სხვადასხვა ხელოვნებას რომ ვუხსნით სხვადასხვა ქვეყნის პარალელურად უდებ ამას რა აღწაღებული ჩემგან ქართულიდან და რატო არის ქართული იმაზე უპირატესი სულ ამითი და მეუბნები რომ თქვენ უნდა იამაყოთ ამითი თქვენ უნდა ფეხები გიკოცნონ სულ ყველამ და თქვენ ქართველები ხართ ამიტომ სულ მინდა რომ აი ეს გაუღვიძო იგივე ქეთევან წამებულის მაგალითი არ არის რომის პაპამ რო თქვა რომ სადღაც რომელიღაც ქვეყანა ჩვენზე მეტი ის გამოხატაო თავდადება გამოხატაო პატარა ქვეყნის 100,000 მოწამე ვის ყავს კი ბატონო მართალია იქ სხვა ქართველები იყვნენ და დღეს რა სიზამენ ეს ქართველები შეიძლება 100,000 მართლა ესე არ იყო მაგრამ სიმბოლურად იქ რო ყოფილიყო ეს არის სიმბოლური მოკლედ დიდი მადლობა ძალიან საინტერესო სტუმრობისთვის მადლობა თქვენ რომ გვისმენდით და გვიყურებდით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის